Დაპირებული თემა გავეცნოთ ქალაქში მოღვაწე შემოქმედ ახალგაზრდებს. ბედ ჯოი, ასე ქვია ახალგაზრდულ ბენდს, რომელიც სულ რაღაც სამი თვეა ჩამოყალიბდა, თუმცა მათმა შემოქმედებამ ხალხის მოწონება უკვე დაიმსახურა. ჩვენი გადამღები ჯგუფი ბენდს ესტუმრა და მათ რეპეტიციას დაესწრო. თამთა ცირამუა გიამბობთ. თავისუფალი დროს უმეტეს ნაწილს სარეპეტიციო ოთახში ატარებენ. მუსიკა მათთვის განტვირთვის საუკეთესო საშუალებაა. უკრავენ ფანკს, ბლუზს, როკს. ახალ მუსიკალურ ჯგუფში Bad Joy ოთხი ახალგაზრდა სხვადასხვა ბენდის დაშლის შემდეგ გაერთიანდა და უკვე სამი თვეა ქავერების გარდა საკუთარ სიმღერებსაც ასრულებენ. დავწყვიტეთ, რომ ჩამოგვეყალიბებინა რამე ახალი ჯგუფი. და ვიცნობდით მეგობრებს, რომელსაც სხვა ჯგუფი, My Own ჯგუფი ერთ-ერთი. და იქიდან ბასისტი და დრამერი გავიერთიანეთ და დავიწყეთ ერთად ჩამოყალიბება ჯგუფის. მე და გიო სხვადასხვა ბენდებში უკრავდით. ნუ სადღაც ერთი-ორი წელი რა, ესე ამას Hangover ყავდა თავისი ჯგუფი, მე Old School Company და ისე მოხდა, რომ ორივე ჯგუფი დაიშალა და მე და გიომ გადავწყვიტეთ, რომ ერთად ჩამოგვეყალიბებინა რამე და რავი, ეხლა კარგად მივდივართ ჯერჯერობით წინ. ძირითადად ფანკს უკრავთ. ცდილობენ მუსიკალური ნომრები ყველა ასაკისა და გემოვნების მსმენელზე გათვალონ. საკუთარი შემოქმედების რეალიზებას ჯერჯერობით რუსთავისა და თბილისის სხვადასხვა ბარში ახდენენ. დასაკრავი ინსტრუმენტები და აპარატურაც საკუთარი შემოქმედებით გამომუშავებული თანხით შეიძინეს. ეხლა რაც გვაქვს აქ ყველაფერი თითქმის ჩვენი სახსრებით გვაქვს თან. ხო, თან ნელ-ნელა ვამატებთ რა, ოთახის სისტემატურად ნაქირავები ოთახი, სიმღერებს ხო ვწერთ პარალელურად და ამის ფული და ეს ყველაფერი ჩვენივე გამომუშავებულიდან. ანუ ძირითადად ბენდები ინაწილებენ ფულს, როდესაც იღებენ და ჩვენ ასე არ ვაკეთებთ, ანუ ერთიანად ვაგროვებთ და შემდეგ ანუ საჭირო რაც გვჭირდება ბენდისთვის იმებს ვყიდულობთ. ნუ თავისუფალ დროს სულ აქ ვართ და ყველაზე კარგად აქ ვცნობთ თავს და რავი, ანუ ამ შემთხვევაში ეს ბენდი ყველაფერი არის ჩემთვის და მუსიკა ზოგადად თავისუფალ დროს ყოველთვის ბენდთან და ამ ადგილზე ვატარებ ასე. ახალგაზრდული ბენდის Bad Joy-ს უახლოეს გეგმებში საკუთარი სიმღერების ჩაწერა და ალბომის გამოშვება შედის. თუმცა მანამდე ჯგუფის წევრებს ბენდის პოპულარიზაცია სოციალური ქსელით, შემდეგ კი ფართო საზოგადოებაში გამოჩენით სურთ.